13 ოქტომბერს პირველად ტყიბულმა დასავლეთ საქართველოს რაგბის ფესტივალს უმასპინძლა, რომელიც 2000-2006 წლებში დაბადებულ მორაგბეთა შორის გაიმართა. ფესტივალის ფარგლებში ცენტრალურ სტადიონზე რაგბში ერთმანეთს დასავლეთ საქართველოს 10 გუნდი დაუპირისპირდა. ტყიბულის ახლად შექმნილ რაგბის გუნდთან ერთად ფესტივალში მონაწილეობა მიიღო ზესტაფონის, თერჯოლის, საჩხერის, ჭიათურის, ამბროლაურის და ქუთაისის გუნდებმა. სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ორგანიზებულად ადგილობრივ თვითმფრინავებს ხელმძღვანელობს დაგვეხმარა მწვრთნელებს ხელფას დაუნიშნავ შეგვირდნენ. ასე რომ სისტემატურად მიმდინარეობს ეს ღონისძიება და როგორც ბატონი რობერტი აღიზარდა ტყიბულში საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონი და ორგზის თასის მფლობელი, ასეთი წარმატებული რაგბის ფედერაციის ტყიბულიდან. აღსანიშნავია ის, რომ ტყიბულის რაგბის გუნდი სულ ერთი თვეა, რაც შეიქმნა და მას საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონი და ორგზის თასის მფლობელი რობერტი ობოლაძე ხელმძღვანელობს, რომლის ინიციატივითაც მოხდა ფესტივალის ჩატარება. ტყიბულის ოცნება შესრულდა, დიდი ხნის ნანატრი ოცნება შესრულდა. ეს იყო ჩემი ოცნება, ტყიბულის გახსნა რაგბის გუნდი 1-5-10 წლის უკან, მაგრამ რაგზან ხელის შემშრელი მიზეზების გამო ვერ შევძელი. სულ ერთი თვეა რომ ვმუშაობთ, ყავს 38 ბავშვი. არიან წლოვანები 2000-2006 წლამდე. აღნიშნული ფესტივალი ქალაქის თვითმმართველობის აქტიური მხარდაჭერით, რაგბის კავშირის დასავლეთის განყოფილებისა და ქართული ოცნების ადგილობრივი ორგანიზაციის თანამშრომლობით გაიმართა. ძალიან კარგია, რომ ასეთი მხარდაჭერა პოვა მოსახლეობაში და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენც ფეხი აგვეწყო ამ პოპულარიზაციისათვის და მოვიწვიეთ რამდენიმე რაიონს, ჯერ ჩვენ თვითონ ჩამოვაყალიბეთ აქა კლუბი, რომელსაც სახელოვანი სპორტფენი, ჩვენებური წესრიელი კაცი რობერტ ობოლაძე უდგა სათავეში, დავპატიჟეთ რამდენიმე რაიონი, 5 რაიონი, მეზობლები და ვატარეთ ფესტივალს. თქვენ თვითონ უყურეთ, როგორი ხიარულებაა. შეჩეულია კონტინგენტი, ჩვენ რაიონზე ვლაპარაკობ ახლა, საუბრობ ახალგაზრდები, ბავშვები, რომლებიც გაიწვრთნებიან შესაბამისად სერიოზული წვრთნელების მიერ და მივიღეთ რესპუბლიკის მასშტაბში შემდგომში, რა თქმა უნდა, მონაწილეობას რაგბის ჩემპიონატში. ეს მსოფლიოში პოპულარული სახეობა სპორტის და განსაკუთრებით კიდევ საქართველოში, ლელობურთან ასოცირებული ახლოს დგომი, ძალიან ტყიბულში რატომღაც მიჩუმატებული არ იყო პოპულარული და დღეს ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ აი სახეობა, ვაჟკაცური სახეობა გახდეს პოპულარული ტყიბულში. მე მგონი, რომ ალბათ ჩვენ ერთ წლის შემდეგ უფრო დიდი გამოცდილება გვექნება რაგბის კუთხით და რაგბში რაღაც წარმატებებსაც მივახცეთ ალბათ. ნახეთ, ჩვენ მზადავართ, რომ ხარი დაუჭიროთ ამ მომზადებებს და საერთოდ სპორტის ამ სახეობას. გაიხსნა სკოლა, რომელიც ბავშვებს ასწავლის რაინდობას, ვაჟკაცობას და ჩამოყალიბდებიან ნამდვილ კაცებად. ძალიან მოხარულები ვარ. ჩვენ ყველანაირად შევუწყობთ ხელს, თუკი რამე დახმარება შეგვიძლია ბავშვებს, რომ ბავშვები კარგად დაეუფლონ. მე ვხედავ ბავშვებში პოტენციალს, ტყიბულში ვხედავ იმის პოტენციალს, რომ ეს სპორტი განვითარდეს. სპორტის ამ სახეობას აქვს საკმაოდ დიდი პერსპექტივა და ძალიან კარგია, რომ ბავშვები ამას გრძნობენ, ბავშვები მედიან ვარჯიშობენ და უკვე 38 ბავშვი ყავთ სკოლაში. მაგრამ სურველები კიდევ უფრო მეტი გახდება ალბათ ამ ფესტივალის შემდეგ. ფესტივალი ჩვენს ქალაქში საინტერესოდ და სახალისოდ წარიმართა და მასში მონაწილე გუნდები ღონისძიების დასასრულს თასებით და სიგელებით დაჯილდოვდნენ. ეს ფესტივალი ჩემი აზრით ძალიან კარგია, რომ ტყიბულში ჩატარდა და ძალიან კარგია, რომ რაგბის ფეის გაიხსნა გუნდი და ეს ძალიან მომგებიანი იქნება ყველასთვის და როდესაც გავიჯდებით წავალთ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეს მოვინახულებთ რაგბით. კარგი იყო, რომ წავაგეთ, მაინც არ დაგწყვეტია გული, მაგრამ შემდეგში შეიძლება მოვიგებთ. არის შანსი, მოგებს. გამოვასწორეთ თავშიც. ფესტივალი დასავლეთ საქართველოსა და რაგბის კავშირის ეგიდით და ასაკის მიხედვით სხვადასხვა რაიონში სისტემატურად იმართება და მისი მიზანია ხელი შეუწყოს რაგბის პოპულარიზაციას და ახალგაზრდების ჩაბმას სპორტის ამ სახეობაში.